მაგალითად ის რომ დასავლეთ ევროპა დამოკიდებული ენერგეტიკული თვალსაზრისით რუსეთზე, მაგრამ იგივე რუსეთიც არის დამოკიდებული დასავლეთზე. დასავლეთ ევროპაზე, კერძოდ რუსეთში მოპოვებული ნავთობის 60%-ზე მეტი და მოპოვებული ბუნებრივი აირის 60%-ზე მეტი ექსპორტირება ხორციელდება სწორედ რომ ევროკავშირის ბაზარზე. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, თვითონ რუსეთიც არის დამოკიდებული. პლუს, რა თქმა უნდა, რუსეთი საჭიროებს დასავლურ ინვესტიციებს და აქედან გამომდინარე არსებობს გარკვეულ ინტერესთა თანხვეთრა დასავლეთსა და რუსეთს შორის. მაგრამ საერთოდ ბატონო ნიკა, რა შედეგი შეიძლება ჰქონდეს ობამას და სააკაშვილის შეხვედრას? ჩვენ ვიცით, რომ ეს ორი პრეზიდენტი აქამდე ერთმანეთს არ შეხვედრია. ერთხელ შეხვდნენ, კი ბატონო, გაეროში. თუმცა რა იყო თუ არა ეს შეხვედრა, ანუ ექსპერტების ერთი ნაწილი საერთოდ ეჭვის ქვეშ აყენებს, მე არ მაქვს კვალიფიციური ინფორმაცია და ვერაფერს ვერ ვუთხრი. საერთოდ რისი მანიშნებელია ის, რომ ობამა და სააკაშვილი ერთმანეთს ხვდებიან დღეს ლისაბონში? Ну, и всё, როგორც НАТОს ასე. Раიმე ტენდენციას აჩვენებს დასავლეთის მხრიდან? А, რა თქმა უნდა, აჩვენებს იმ ტენდენციას, რომ, ვთქვათ, იგივე რუსეთს არ უნდა კონდეს იმის ილუზია, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში დათბა ურთიერთობები რუსეთსა და დასავლეთს შორის, ვთქვათ, დასავლეთი არაპირებს გააგრძელოს თანამშრომლობა საქართველოსთან, დასავლეთს კვლავ გააჩნია შესაბამის პრიორიტეტები საქართველოსში, რის შესახებაც მე ვისაუბრე, НАТОს გეოპოლიტიკურ, გეოეკონომიკურ და გეოსტრატეგიულ პრიორიტეტებზე. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, იმის გათვალისწინებით, რომ არსებობს, ვთქვათ, დოკუმენტი, ანუ ქარტია სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ და გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს კვლავ გააჩნია, ვთქვათ, პროდასალური ორიენტაცია და ესწრაფვის ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციისკენ, შესაბამისად, ეს ყველაფერი გათვალისწინებული იქნება ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის მიერაც. Ну, იგივე, ვთქვათ, ამის ნათელი დადასტურება იყო თუნდაც გაბატონი ჰილარი კლინტონის ვიზიტი სამხრეთ კავკასიაში, მათ შორის საქართველოში, და რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდი რეზონანსი მოყვა იმას, რომ ჰილარი კლინტონმა პირველმა ოფიციალურად ახსენა ოკუპაცია. კი ბატონო, პირველად ახსენა ოკუპაცია და აქედან თქვენთან გადმოვალ იგივე შეკითხვით, რა კონკრეტული შედეგი შეიძლება მოყოს ორი პრეზიდენტის შეხვედრას, მით უმეტეს რომ ამ შეხვედრას პრინციპში საქართველოში დიდი ხანია ელიან. მე ერთხელ უკვე ვახსენე ის მორალური ვალდებულება, რომელიც დასავლეთს გააჩნია, მათ შორის განსაკუთრებით შეერთებულ შტატებს. თუმცა ეს ვალდებულება აქამდეც იყო, მაგრამ ობამა არ ხვდებოდა მიხეილს. კი, მაგრამ ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ლისაბონის სამიტის წინა პერიოდთან, რომლის ფარგლებშიც ობამა ხვდება ასევე მედვედევს და ცხადია, თუ არის რუსეთსა და ამერიკას შორის გარკვეული სადავო საკითხები, მათ შორის ერთ-ერთი მთავარი არის საქართველო და ამიტომ ალბათ საქართველოს პრეზიდენტთან არ შეხვედრა იქნებოდა ერთგვარი პოზიციის სისუსტე შეერთებული შტატების მხრიდან, ამიტომ ერთი მხრივ კეთდება სწორედ ამ მიმართულებით. მეორე მხრივ კი მიმაჩნია, რომ შეერთებული შტატები კვლავაც ხაზს უსვამს თავის პოზიციას საქართველოს ნატოში გაწევრიანების საკითხთან მიმართებაში. მაგრამ აქ ჩვენ არ შეიძლება რაღაც ისე წარმოვიდგინოთ სიტუაცია, რომ საქართველო დასავლეთისთვის და საქართველოს პრობლემატიკა არის იდეა ფიქსი დასავლეთისთვის. მაგრამ ამასთანავე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ საქართველო არის გარკვეულწოდ საერთაშორისო პოლიტიკური კოლაფსი, სადაც ერთი დიდი ქვეყანა ცდილობს, ასე თქვათ, შეუზღუდოს და შეუცირდეს სუვერენიტეტი მეორე სახელმწიფოს, რითაც მსოფლიო წესრიგი იღება. ანუ ეს გამოწვევა ჩვენთვის სერიოზული პრობლემაა, ჩვენთვის არის ეროვნული ტრაგედია, მაგრამ დასავლეთისთვის ეს არის სერიოზული საერთაშორისო პოლიტიკური გამოწვევა. სწორედ ამიტომ როგორ ფიქრობთ, ქართული კონფლიქტები დღეს გაყინულია დასავლეთისთვის, აღარ არის აქტუალური? სწორედ ამაზე ვსაუბრობ, ეს არის გამოწვევა. დასავლეთი მაქსიმალურად ეცდება, რომ რუსეთი დაარწმუნოს, რომ ეს კონფლიქტი მშვიდობიანი გზით მოგვარდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში დასავლეთსა და რუსეთს შორის მუდმივად იქნება პერმანენტული კონფლიქტის ესკალაციისა და დეესკალაციის პროცესი. რაც, რა თქმა უნდა, ერთი მხრივ მათ შორის ურთიერთობას ვერ მისცემს სტრატეგიულ და ასე ვთქვათ პარტნიორულ ხასიათს, მეორე მხრივ კი ასეთი ტიპის პრობლემები გადამდები შეიძლება აღმოჩნდეს სხვა ქვეყნებისთვის. ანუ რას გულისხმობთ? რას ხსენებით? თუ მე გითხარით, ეს არის საერთაშორისო პოლიტიკური კოლაფსი, როდესაც ერთმა დიდმა სახელმწიფომ მეორე სახელმწიფოს ტერიტორიები დაიპყრო და გამოაცხადა დამოუკიდებელი სახელმწიფოები. ამ შემთხვევაში ის მცირე ერები, რომლებიც დედამიწის ზურგზე იბრძვიან დამოუკიდებლობისთვის,
ისინი ცხადია, აქვს თავიანთი პრეტენზიები. ამ შემთხვევაში რუსეთის მიმართ. თუმცა რუსეთი თავის დროზე არ შეუშინდა ამას. ასევე პრეტენზიები აქვს დასავლეთის მიმართ, ოდესაც კოსოვოს აღიარება მოხდა. ამიტომ ამ პროცესის გარკვეულწლად არა მხოლოდ შეჩერებაა საჭირო, არამედ მისი საერთაშორისო ნორმებში მოქცევა. რაც ნიშნავს, რომ კონფლიქტი უნდა გადაწყდეს მშვიდობიანი გზით, პოლიტიკური დიალოგით. სწორედ ამიტომ უნდა მიესალმოს ჩვენი საზოგადოება, ჩემი საზრით, ნატოსა და რუსეთს შორის კონსტრუქციულ თანამშრომლობას, რაც ჩვენ იმედს გაგვიჩენს იმისას, რომ ამ შემთხვევაში იქნება რა მათი საერთო ინტერესების ფართო სპექტრი, მათ შორის შეიძლება ჩვენც მოხდეთ. და ჩვენი პრობლემა გადაწყდეს არა კონფრონტაციით, არა მუდმივად, ასე ვთქვათ, ერთმანეთის მიმართ ანუ თქვენ მიგაჩნიათ რომ ნატოსა და რუსეთს შორის ურთიერთობის დათბობა უფრო დადებით შედეგს მოუტან საქართველოს, ვიდრე ის მკაცრი დამოკიდებულება, რომელიც დაუშვათ ბუშის ადმინისტრაციის პირობებში არსებობდა დასავლეთის მხრიდან. ის და კონფრონტაციამ რომ არანაირი შედეგი არ მოიტანა, ჩვენ ტყავზე გამოუცხადეთ 2008 წლის აგვისტოში. იმდენად რამდენადაც რუსეთმა ფაქტობრივად უგულებელყო ყველანაირი ინტერესი შეერთებული შტატების საქართველოში. და ამ შემთხვევაში ბუში ფაქტობრივად უძლური აღმოჩნდა პოლიტიკური გზით შეეჩერებინა კრემლი, როდესაც მიიღეს გადაწყვეტილება. გასაგებია თქვენი პოზიცია. ბატონო ნიკა, თქვენ როგორ ფიქრობთ? რა იქნება უფრო შედეგის მომტანი საქართველოსთვის? ის მკაცრი პოლიტიკა, რომელიც ადრე ჰქონდა დასავლეთ რუსეთის მიმართ, თუ ურთიერთობის დათბობა, რაც ჯერ გადატვირთვის პოლიტიკაში, ახლა კი უკვე ნატოს და რუსეთის დაახლოებაში გამოიხატება? თუ ნამდვილად მოხდა რუსეთისა და დასავლეთის პოზიციების, ასე ვთქვათ, შეჯერება და თუ ნამდვილად, ვთქვათ, რუსეთმა აიღო რეალურად გარკვეული პასუხისგებლობა დასავლეთის წინაშე, რიგ საკითხებთან მიმართებაში, ეს არამხოლოდ საქართველოს ეხება და თუ რუსეთი, ასე ვთქვათ, გახდა საერთაშორისო დემოკრატიული საზოგადოების წევრი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დადებით აისახება საქართველოს ეროვნულ უსაფრთხოებას. მაგრამ აქ მთელი საქმე იმაშია, ნამდვილად დგამს თუ არა რუსეთი გარკვეულ კომპრომისულ პოზიტიურ ნაბიჯებს დასავლეთის მიმართ. ნამდვილად სურს თუ არა, ვთქვათ, რუსეთს ირანის ბირთვული პროგრამის მოგვარება, ან ავღანეთის პრობლემის მოგვარება. ჩემი საზრით, ვთქვათ, თუმცა ირანთან დაკავშირებით ვინ უფრო ერთსულოვანია დასავლეთთან, რუსეთი თუ საქართველო დღეს, დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე? არა, რუსეთი შეიძლება, რუსეთმა მხარი დაუჭირა გაეროს უშიშროების საბჭოს ფარგლებში სანქციების ამოქმედებას, მაგრამ ის აგრძელებს თანამშრომლობას ირანთან, აწვის იარაღს. ახლა შეიძლება რუსეთმა უარი განაცხადა დროებით, ალბათ ეს სამას რუსეთი აწვის იარაღს ირანს. ყოველ შემთხვევაში რუსეთის გენერალური შტაბის უფროსი მოადგილე დაახლოებით ერთი კვირის წინ განაცხადა, რომ ესე იგი რუსეთი მიაწვის შეიარაღებას ირანს, ანუ იმ შეიარაღებას, რაც სანქციებით არ არის გათვალისწინებული. თუმცა მანამდე ის აცხადებდა იმას, რომ თქვათ, ეს სამას მაინც მიაწვდა, თქვათ, რუსეთი ირანს, მაგრამ ნუ შემდგომში, თქვათ, ამასთან დაკავშირებით გარიგება ვერ შედგა, მაგრამ საუბარი არის, თქვათ, სხვა ტიპის შეიარაღების მიწოდებაზე. ნუ მოგახსენებათ, რომ თქვათ, რუსეთს თავის ესე იგი ორმაგი სტანდარტების განხორციელების ხანგრძლივი გამოცდილება გააჩნია. ეხლა იგივე თქვათ საქართველოსთან მიმართებაში თავის დროზე თუ გახსოვთ, რუსეთმა მხარი დაუჭირა თქვათ აფხაზეთის წინააღმდეგ სანქციების ამოქმედებას, მაგრამ მხარს უჭერდა იმ სეპარატისტულ რეჟიმს, ხო, მიუხედავად იმისა, რომ დსთ-ს ანუ მიგაჩნიათ, რომ რუსეთის პოლიტიკა, ასე ვთქვათ, ორმაგია? იცით რა, ირანთან მიმართებაში, მაგალითად ირანის საკითხი რო ავიღოთ, რუსეთს აწყობს გარკვეულწილად მუდმივი დაძაბულობა ირანის გარშემო. რატო? იმიტომ რომ როგორც რუსეთი, ასევე ირანი ორივე სახელმწიფო არის ნავთობმომპოვებელი სახელმწიფო. თუ ირანის გარშემო დაძაბულობა იარსებებს, ეს გარკვეულწილად ხელშეუწყობს იმას, რომ ერთი მხრივ კონკურენტები, მეორე მხრივ პარტნიორები, იმიტომ რომ ორივე საწყობს მაგალითად, რომ ნავთობზე მაღალი ფასები შენარჩუნდეს, ეს ერთი. გარდა ამისა, ორივე ქვეყანა აწარმოებდა მოლაპარაკებას ეგრეთ წოდებული გაზის ოპეკის შექმნის თაობას, თქვათ, იმიტომ რომ რუსეთი არის პირველ ადგილზე გაზის მარაგების რაოდენობით, სადღაც 50 ტრილიონ კუბურ მეტრს აღემატება რუსეთის მარაგები 22 ტრილიონს ირანის. ამიტომაც ამ ხრივაც, თქვათ, გარკვეული ინტერესი არსებობს. სხვადასხვა ის, რომ თქვათ, თავის დროზე ნავთობზე ფასები ავარდა, ეს გამოწვეულიყო მათ შორის ირანის ბირთვული პროგრამის გარშემო არსებული დაძაბულობით. ირანი არის მესამე მეოთხე ადგილებში. კი ბატონო, ხო, და აქედან გამომდინარე, გარდა ამისა, სანამ ესე იგი იარსებებს ირანის პრობლემა, დასავლეთს ყოველთვის დასჭირდება რუსეთი. გარდა ამისა, ასევე სანამ იარსებებს ირანის და ავღანეთის პრობლემა, ანუ თუნდაც ჩრდილოეთ კორეის ბირთვული პროგრამის პრობლემა, დასავლეთის ყურადღება ფოკუსირებული იქნება სწორედ იქითკენ, რაც თქვათ, რუსეთს მისცემს საშუალებას გარკვეული კარბლანშისა პოსტსაბჭოთა სივრცეში. გასაგებია, მოდი ძალიან, ნუ,
გავაცდებით თემას. მე მინდა რომ გადავიდეთ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ მიღებულ რეზოლუციაზე, სადაც ნახსენები არა მხოლოდ ოკუპაცია, არამედ ეთნოწმენდაც. ბატონო ირაკლი, თქვენთან მექნება შეკითხვა. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს რეზოლუცია, რამდენად მნიშვნელოვანია ის ტერმინოლოგია, რომელიც ამ რეზოლუციაშია საქართველოსთან მიმართებაში ნახსენები, რადგან ცნობილია, რომ ჯერერთი ნატოს საპარლამენტო ასამბლეა არ არის უშუალოდ ნატო სტრუქტურა და თანაც საპარლამენტო ასამბლეაში ამა თუ იმ ქვეყნის წარმომადგენელი, როგორც წესი, ყოველთვის ქვეყნის აღმასრულებელი ხელისუფლების ნებას არ გამოხატავს. Თქვენ ფაქტობრივად პასუხი გაიცით თქვენივე კითხვას. რა თქმა უნდა, ფაქტი არის. Არ მე მაინტერესებს, ანუ ეს რეზოლუცია არსებობს და ეს ტერმინები გარის. შეიძლება თუ არა ამას რაიმე, ასე ვთქვათ, ბერკეტის საფუძველი კონდეს. შეიძლება თუ არა რაიმე რეალური ბერკეტი. არა, მას იურიდიული ძალა არ აქვს. ეს არის თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პოლიტიკური განცხადება, რომელიც მართლაც რომ კარგი პოლიტიკური შედეგია ჩვენთვის. თავარი მისი შედეგი, რაც პრაგმატულობის თვალსაზრისით შეიძლება მივიღოთ, არის ის, რომ ამ შემთხვევაში დასავლეთმა წერტილი დაუსვა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის არაღიარების პოლიტიკას და გარკვეულწილად ეს არის მესიჯი მთელი მსოფლიოსთვის, რომ ამ შემთხვევაში ცივილიზაცია ამ კონფლიქტს განიხილავს როგორც რუსეთის მიერ ტერიტორიების ოკუპაციას. თუმცა მოხდება თუ არა ეს ტერმინი თქვენი აზრით ნატოს ოფიციალურ დოკუმენტაციაში? იცით რა არის, თავისთავად ცხადია, თუ ამ შემთხვევაში ასეთი პოლიტიკური განცხადება კეთდება ნატოს საპარლამენტო ასამბლეის მხრიდან, ეს გადაედება იმდენად რამდენადაც ყველა ეს პოლიტიკური ერთობა წარმოადგენს ევროკავშირს, ნატოს და შესაბამისად აი ამ საერთო საზოგადოებას, ცხადია, ეს გადაედება ყველა ამ სახელმწიფოს და მათ პოლიტიკურ აღმასრულებელ ხელისუფლებას. მაგრამ ამ შემთხვევაში გასათვალისწინებელია ცალკეული სახელმწიფოების პოზიციები, რომლებიც შეიძლება სტრატეგიულად გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იყოს. მაგალითადაც გეტყვით, საპარლამენტო ასამბლეამ ეს მიიღო გარკვეული ხმათა ასე ვთქვათ, რაოდენობით, მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება განსხვავებული პოზიცია ქონდეს საფრანგეთის ან გერმანიის უშუალოდ ხელისუფლებას. რაც ჩვენთვის გაცილებით სტრატეგიულად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საფრანგეთის პოზიცია და გერმანიის პოზიცია რუსეთთან მიმართებაში ჩვენთვის უფრო მეტად მნიშვნელოვანია პრაქტიკული თვალსაზრისით, ვინაიდან საქმე ეხება სარკოზი მედვედევის შეთანხმებას, საქმე ეხება გერმანიას, ქვეყანას, რომელიც ევროკავშირში ერთ-ერთი ლიდერი და მოწინავე ქვეყანაა, ამიტომ მათი პოზიცია რუსეთთან მიმართებაში გაცილებით პრაგმატიკული თვალსაზრისით ჩვენთვის უფრო საჭიროა. თუმცა ისევე მეორებ, ეს არის კარგი პოლიტიკური შედეგი და ამას სჭირდება აუცილებლად აი ამ ტემპერატურის შენარჩუნება, არა კონფრონტაციისკენ წაყვანა, არამედ მცდელობა იმისა, რომ ეს პოლიტიკური პრობლემა მოგვარდეს დიალოგის და საერთო ინტერესების გამო. ბატონო, თქვენი აზრით ძალიან მოკლედ, თუ შეიძლება, რაღან რეკლამის დრო გიახლოვდება, მოხდება თუ არა ოფიციალურ დოკუმენტაციაში ნატოსი ეს ტერმინოლოგია, ანუ როგორც არის ოკუპაცია და ეთნოწმენდა? ჩემი აზრით თვითონ ტერმინი ოკუპაცია შეიძლება არ მოხდეს იმ დასკრიფ კომუნიკეში, რომელიც მიღებული იქნება ლისაბონის სამიტის შემდეგ და სათოთ მოგესწრებათ ნატო ყოველთვის თქვათ სამიტების შემდგომ იღებს კონკრეტულ კომუნიკეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ალბათ თვითონ ის ფაქტი მოწოდება რუსეთის მიმართ, რომ აუნდა გაიყვანოს შეერეგებული ძალები საქართველოს ტერიტორიიდან და რომ თქვა დაგმობილია თქვა რუსეთის კმენდება, შეიძლება ეს ყველაფერი თქვა მოხდეს დასკვნით კომუნიკაში. ჩემი აზრით იქნა გამოვდა, რომ მედვედევი ჩადის ნატოს სამიტზე, მაინც ალიანსის მესვეურები ამას გაითვალისწინებენ და ალბათ მაინც ყოველშვაში დასკვნით კომუნიკაში ალბათ არა ისახება. ბატონო ნიკა, ამჯერად თქვენთან მექნება შეკითხვა. მაინტერესებს, როგორია დღევანდელი გადასახედიდან საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა. თუმცა მანამდე მინდა სერგეი ლავროვის ერთ-ერთი განცხადება უბრალოდ წაგიკითხოთ, ნაწყვეტი მისი ერთ-ერთი ინტერვიუდან. სერგეი ლავროვმა განაცხადა, რომ აგვისტოს ომამდე ის აფრთხილებდა კონდოლიზა რაის, რომ შეეწყვიტა საქართველოსთვის დიდი რაოდენობით იარაღის მიწოდება, რადგან ეს შეიძლება ცუდად დამთავრებულიყო. რაღაც მომენტში რაისმა მითხრა, რომ თუ სააკაშვილი გაბედავს იარაღის გამოყენებას, მან უნდა დაივიწყოს ნატოში გაწევრიანება. როდესაც ომის შემდეგ მას დაუსვი შეკითხვა, რა სიტყოდა იგი საქართველოს ნატოში გაწევრიანების შესახებ, მას შემდეგ რაც სააკაშვილმა იარაღი გამოიყენა, მან აღარაფერი მიპასუხა. გახდება საქართველო ნატოს წევრი?
მოგახსენებთ, არსებობს გარკვეული პრობლემები დღევანდელ დღეს ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე, კერძოდ ეს დაკავშირებული არის, ნუ ერთი იმასთან უნდა ვაღიაროთ, რა თქმა უნდა, რომ საქართველოს გააჩნია ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა და მოგახსენებათ, რომ ნატოს ფარგლებში ჯერ კიდევ 90-იან წლებში ჩატარდა კვლევა, ნატოს კვლევა გაფართოებას, სადაც ვთქვათ, ნუ ერთ-ერთი მოთხოვნა ის, რომ მაგათაც ქვეყანას უნდა კონდეს მოგვარებული შიდა კონფლიქტები, ასევე სასაზღვრო დავები მეზობელ სახელმწიფოებთან და ასე შემდეგ და ნუ ლაპარაკი იყო დემოკრატიაზე და ასე შემდეგ.